ჩვენ ყველა მივიცით რომ გურულები ხართ, ენამასწრებული ხალხი. და აი ჩემნაირი გოგოს რას ეძახიან? გურიაში. ვეძახიან გურიაში. ციცა. და ანუ რას ნიშნავს? ციცას ნიშნავს ზეცას. ლამაზ გოგოს რას ეძახებენ მეფე? ლამაზ გოგოს. ჩემნაირი გოგოს რას ეძახიან? რას ეძახიან თქვენნაირი გოგოს და ტრიალდიაბა? უნდა დავეძახო. არც არაფერი, ფანცქალა გოგოს. ფანცქალა გოგო. გურიაში ჩემნაირი გოგოს რას ეძახიან? კაი გოგოს. მადლობა. შენ რანაირი ხარ, არის პირველად ხედავ ახლა. აი რომ ხედავ ხო და რას ეძახიან? რა, მერე გეტყვი თალკი. ხო? ძალიან კარგი გოგოს, მომწონხარ და და დიდი მადლობა. აი ციცა. აუ, ეგეც მითხრეს. არა ვარ ადგილობრივი. კოდიში არის. აი, აი, შენი აზრი. შენი ვარ. კითხა სექსუალურ შეზახიან თბილისში ჩვენთანაც მაგათო შენ არის გოგოს. აჰა, კაი. მადლობა.